10 ყველაზე ბინძური ქვეყანა მსოფლიოში. მეათე ადგილი, მადაგასკარი. ბევრ ქალაქში ნარჩენების შეგროვებისა და უტილიზაციის სისტემა სერიოზულ პრობლემებს აწყდება. მეცხრე ადგილი, ნეპალი. დიდ ქალაქებში მოსახლეობის ზრდა სისუფთავის შენარჩუნებას ართულებს. მერვე ადგილი, ბანგლადეში. გადატვირთული ურბანული ზონები ხშირად ნაგვის დაგროვების პრობლემას აწყდება. მეშვიდე ადგილი, ჰაიტი. ინფრასტრუქტურის ნაკლებობა ქუჩების სისუფთავეზე დიდ გავლენას ახდენს. მეექვსე ადგილი, კონგოს დემოკრატიული რესპუბლიკა. ბევრ დასახლებაში ნარჩენების მართვის სისტემა არასაკმარისად არის განვითარებული. მეხუთე ადგილი, ნიგერია. მოსახლეობის სწრაფი ზრდა და ურბანიზაცია სისუფთავის პრობლემებს ქმნის. მეოთხე ადგილი, პაკისტანი. ზოგიერთ დიდ ქალაქში ნარჩენების მართვა მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება. მესამე ადგილი, ინდოეთი. მიუხედავად ბოლო წლების პროგრესისა, ბევრი ქალაქი კვლავ სისუფთავის პრობლემებს ებრძვის. მეორე ადგილი, ინდონეზია. პლასტმასის ნარჩენები და გადატვირთული ქალაქები სერიოზულ გამოწვევას წარმოადგენს. პირველი ადგილი, იემენი. ხანგრძლივი კრიზისების გამო, ბევრ ქალაქში ქუჩების სისუფთავისა და ნარჩენების მართვის მდგომარეობა მძიმეა.